James Webb-ის ტელესკოპი არის პირველი ინფრაწითელი კოსმოსური ობსერვატორია, რომელიც 30 წლის განმავლობაში იქნებოდა NASA-ს, ევროპის კოსმოსური სააგენტოს, კანადის კოსმოსური სააგენტოს ერთობლივი მუშაობის შედეგად და ის შედგება სამი ნაწილისგან. მას აქვს 6.5 მეტრი სიგრძის სარკე, რაც არის სამჯერ უფრო დიდი ვიდრე წინამორბედის საუკეთესო მსგავსი ობსერვატორიის Hubble-ის ტელესკოპის სარკე. ამ სარკის უკან არის ყუთი, რომელშიც მოთავსებულია 4 სამეცნიერო ინსტრუმენტი, რომელსაც განსხვავებული ფუნქციები აქვს. რაც კავშირია James Webb-ის ტელესკოპის სამეცნიერო მისიებთან. და მესამე ნაწილი არის ახლობი ტენისის კორტის ზომის მზისგან დამცავი ფარი. ეს არის ყველაზე დიდი ტელესკოპი და ყველაზე მძლავრი, რომელიც აქამდე შეგვიქმნია და მას აქვს 4 ძირითადი მიზანი. ერთი არის მზის სისტემების და პლანეტების წარმოშობის შესწავლა, მეორე არის ყველაზე ადრეული სინათლე სამყაროში, მესამე არის შავი ხვრელების შესწავლა და მეოთხე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანი არის სიცოცხლის ნიშნების აღმოჩენა სხვა პლანეტებზე. მთავარი რაც ასე ვთქვათ გამოარჩევს James Webb-ის ტელესკოპს არის ის, რომ ის არის ინფრაწითელი ტელესკოპი. ეს ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია იმ სპექტრში აღქმა, რისი აღქმაც ადამიანის თვალს არ შეუძლია. ელექტრომაგნიტური რადიაცია გამოსხივება ზოგადად იყოფა სხვადასხვა ტალღის სიხშირის და სიგრძის სპექტრად. მათ შორის ერთ-ერთი არის ხილული სინათლე. ეს არის მხოლოდ ის ვიწრო ფანჯარა, რომლის აღქმა ჩვენ როგორც სახეობა შეგვიძლია და ყველაზე ასე ვთქვათ მაღალი ტალღის სიგრძე ამ ჩვენ ხილულ სინათლეში არის წითელი. წითელი შემდეგ უკვე მოდის ინფრაწითელი, რასაც ჩვენ ვერ აღვიქვამთ, მაგრამ როდესაც ვთქვათ მზის სხივები გვეცემა და სითბოს აღვიქვამთ, ეს არის ინფრაწითელი გამოსხივება, სითბო რადიაციის ფორმით. და James Webb-ის ტელესკოპი აღჭურულია ზუსტად ასეთი ინფრაწითელი სენსორებით, რომელიც ამას აღიქვამს. და ეს გვაძლევს შესაძლებლობას გავიხედოთ გაცილებით უფრო უკან სივრცეში და დროში, ვიდრე თქვა Hubble-ის ტელესკოპი, მარტივ იმისთვის გამო, რომ ასტრონომიაში ცნობილი ფენომენია წითელი წანაცვლება. ანუ იქედან გამომდინარე, რომ წითელი ფერის ტალღის სიგრძე არის უფრო დიდი, ვიდრე სხვა ფერების, როდესაც ობიექტი ჩვენ გვაქვს შორდება და ჩვენ ვიცით, რომ სამყარო ფართოვდება და შესაბამისად ყველა ფერი გშორდება, მისგან წამოსული სინათლის სპექტრი არის წითელი და შემდეგ უკვე ინფრაწითელი, რაც უფრო შორსაა და დიდი სიჩქარით შორდება ობიექტი. სინათლის სიჩქარე არის აბსოლუტური, ყველაზე მაღალი სიჩქარე, რაც კი არსებობს ზედა ზღვარი სამყაროში და როდესაც მაგალითად უყურებთ მზეს, სინათლის დედამიწამდე მოსვლა შეიძლება გარკვეული დრო, 8 წუთი. და ანუ როდესაც ჩვენ ვხედავთ რაღაცას, ეს რას ნიშნავს? ხო, რომ სინათლე საიდანღაც მოვიდა, მოხვდა ბადურაზე, ტვინის მიერ ინტერპრეტირდა როგორც რაღაც გამოსახულება. და რადგან გარკვეული დრო სჭირდება სინათლეს აქ მოსასვლელად, ჩვენ ვხედავთ ციურ ობიექტებს არა ისეთებად, როგორც ახლა არის, არამედ როგორც იყო მაშინ, როდესაც სინათლე იქიდან წამოვიდა. მაგალითად, ზის შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ზეს 8 წუთის წინ, როგორც იყო. ზე რო ჩაქრეს მაგალითად, ჩვენ ამას 8 წუთის შემდეგ ავიგებთ. დავინახოთ. უფრო შორს ყოფი ობიექტები, ვარსკვლავები, გალაქტიკები და ასე შემდეგ, ისინი გაცილებით უფრო შორს არიან, ჩვენ შეიძლება ვხედავდეთ მათ, როგორც ისინი იყვნენ 1000 წლის წინ, მილიონი წლის წინ და ასე შემდეგ. პირველი ფოტო, რომელიც აშშ-ის პრეზიდენტმა ბაიდენმა წარადგინა, იყო ღრმა ხედის ფოტო, კოსმოსის ღრმა ხედის ფოტო, რომელშიც ვხედავდით გალაქტიკურ კლასტერს, გალაქტიკების დაჯგუფებას, რომელიც იყო ჩვენგან 4.5 მილიარდი სინათლის წელიწადით შორს ყოფი გალაქტიკების კლასტერი. გარდა იმისა, რომ ეს გალაქტიკური კლასტერი 4.5 მილიარდი სინათლის წელიწადით იყო დაშორებული, ამ კლასტერების გრავიტაცია ამრუდებს სივრცედროს იმნაირად, რომ სივრცედრო მოქმედებს როგორც გამადიდებელი ლუპა და ადიდებს სინათლეს, რომელიც კიდე უფრო შორეული წარსულიდან მოდის, კონკრეტულად 13 მილიარდი სინათლის წელიწადიდან. როგორც ცნობილია, 13.8 მილიარდი წელიწადია სამყაროს ასაკი, ანუ დიდი აფეთქების შემდეგ და James Webb-ის ტელესკოპმა მოგვცა საშუალება დაგვენახა დიდი აფეთქებიდან 300 მილიონი წლის შემდეგ არსებული სინათლე. ახლახან ასევე James Webb-ის ტელესკოპმა გამოაქვეყნა ყველაზე ძველი გალაქტიკის გამოსახულება, რომელიც ვინახავს დიდი აფეთქებიდან 300 მილიონი წელიწადის შემდეგ ერთ-ერთ ეგზოპლანეტაზე. James Webb-ის ტელესკოპამ, ტელესკოპის სპექტროსკოპიულმა ინსტრუმენტმა, ერთ-ერთი 4 ინსტრუმენტი და რითიც არის აღჭურვილი, დააფიქსირა წყლის მოლეკულის ნიშნები ორთქლის ფორმით ერთ-ერთ შორეულ ეგზოპლანეტაზე. ასტრონომები უკვე ამბობენ, რომ აღმოაჩინეს ობიექტები, რომლებიც არ ციციან საერთოდ რა არის.
შესაბამისად, ჯეიმს ვებს ტელესკოპი უახლოეს მომავალში აღმოჩნდება რევოლუციური არა მხოლოდ იმ მიზნებისთვის, რისთვისაც შეიქმნა, არამედ იქნება უამრავი რამ, რისი წარმოდგენაც კი ახლა არ შეგვიძლია. ჯეიმს ვებს ტელესკოპს ამ პირველი ფოტოს გადასაღებად დაშირდა დაახლოებით 12.5 საათი. ზოგადად ასეთ გამოსახულებებს ასტრონომები იღებენ ხანგრძლივი ექსპოზიციის შედეგად. მაგალითად, მსგავსი ღრმა ხედის ფოტო, რომელიც მანამდე ჰაბლის ტელესკოპმა გადაიღო, დაშირდა ერთი კვირა. ერთი კვირის განმავლობაში მიშვერილი იყო სივრცის იმ ნაწილს. და ეს ჯეიმს ვებს ტელესკოპმა 12.5 საათში შეასრულა. სანამ მტკიცებულებები არ იქნება, ყველა უნდა ვიყოთ მეტნაკლებად აგნოსტიკოსები, არავინ არ იცის უცხოპლანეტური ცივილიზაციის არსებობის ან თუნდაც ციცოცხლის არსებობის ფაქტი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ პლანეტების რაოდენობას, გალაქტიკების რაოდენობას და სამყაროს ზომას, ყოველ შემთხვევაში იმ სამყაროს ზომას, დაკვირვებად სამყაროს ზომას და ასევე ყოველწლებია ასტრონომებმა აღმოაჩინეს ეგზოპლანეტები, რომლებიც ზისგან დაშორებული არის ზუსტად იმ მანძილით დაახლოებით რითიც დედამიწა, ანუ არც ზედმეტად ახლოს არის და არც ზედმეტად შორს ეგზოპლანეტები, სადაც არის თხევადი წყალი და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამის მაღალი ალბათობა ასტრონომების დიდი ნაწილის აზრით არის, რომ სხვა პლანეტაზე თუ ცივილიზაცია არა, მინიმუმ სიცოცხლე არსებობდეს.